코리안 쉔그즈 소비 암시네요. რამდენიმე კლუბი ბაკურიანის წლის შემდეგ მე ვიწყებ ვარჯიშს, ასე რომ იმედია მზადხართ უკვე და ამყვებით ვარჯიშოთ ფეხები, დუნდულები, საჯდომი და შემდეგ სხვადასხვა ჩართვებზე გადავიდეთ სხვადასხვა ზონებზე. ვიწყებ ფეხებით, რა სტავარია, გავახუროთ ჩვენი შიდა და გარე კუნთები. და უნდა დავიწყოთ შემდეგი ვარჯიში. დავტოვოთ ფეხები განზე. აა ხრებზე ოდნავ განივად დავაყენოთ და ვლაგოთ ჩვენი ფეხები და ჩავიბუქნოთ და არცა მოვალთ. ამავარდად მარჯვნივ ფეხი რაც შეიძლება შორს. ანუ ამ პრინციპით. ბოლომდე ჩადით. თუ ამას გაძლევს თქვენი ფიზიკური მონაცემები, საშუალებას და კონდიცია, მომზადება, თუ არა და შეგიძლიათ რაღაც დონემდე გაჩერდეთ. აი ესე მაგალითად ოდნავ ჩავუქნოთ საკმარისია, რომ ნელ-ნელა დავტვირთოთ უკვე ეს კუნთები. ასე რომ წვავთ კალორიებს, ვებძვით ცელულიტს ფეხის უკანა ნაწილში და საჯდომში, გადავიდეთ მეორე ფეხზე. მე გავაკეთებ ღრმა სკვატს ამორტყმით და თქვენ როგორც მოგეხერხებათ ისე გააგრძელეთ. თუ იგრძნობთ რომ მუხლით ტკივათ, შეცვალეთ პოზიცია. გავაკეთებ 15-15 და შემდეგ გადავიდეთ სხვა მოძრაობაზე. ოდნავ შევისმენოთ, საკმაოდ რთული და დატვირთული ვარჯიშია პირველი და გადავიდეთ წინ ბუქნზე. -80°-ით ხვით წინ ამუხს. მუხლი არ უნდა წავიდეს ფეხის წვერის წინ. მის პარალელურად უნდა იყოს ზუსტად. ჰუ! დილა უკვე ძალიან ინტენსიურად დავიწყე. ესეც გავაკეთებ 15-15 თითო ფეხზე. და იგივე გავიმეორებ ხოლმე ამორტყმით. მეორე ფეხი. კარგად ჩაჯექით, უკანა ფეხი გაჭიმით და იგრძენით ყველა ის კუნთი, რომელიც ამ ვარჯიში არის დატვირთული. გადავინაცვლოთ ხალიჩაზე. დავეხმოთ ჩვენ სტერფებს. წამოვიწიოთ და გავაკეთოთ შემდეგი ვარჯიში. წელი გამართულია ვარჯს დიაგონალურად. სამუშავებს წინა კუნთებს ფეხზე. და ამასაც ვაკეთებთ 15. ამით ჩვენი რამდენიმე მოძრაობა დასრულებულია პირველ ჩართვაზე. დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში, რომ შემდეგი ზონები დავტვირთოთ, ასე რომ არ გადართოთ ძალიან ცოტა ბაკურიანის წყალი და დამელოდეთ. ბაკურიანი, შენი გზა, ცხები ამჩნევი. ლამშვიდობისა კიდევ ერთხელ მე ისევ დაბრუნდი, როგორც შეგვიძლია დღეს სხვადასხვა ზონებს ვამუშავებთ. მეორე ჩართვაზე მინდა პრესები ვავარჯიშოთ, ასე რომ რამდენიმე ვარჯიშს გთავაზობთ. არ გამოტოვოთ, არ დაიზაროთ, მოიმარჯვეთ თქვენი ხალიჩები და სპორტული მატრასები და დავიწყოთ შემდეგი ვარჯიშები. მოვემზადოთ იმისთვის, რომ ზაფხულამდე გქონდეს ეგრეთ წოდებული six-pack-ი, ანუ 6 ცალი კუბიკი მინიმუმ და დავიწყოთ ვარჯიში. ჯერ ვიწყებთ უბრალო პრესით. ფეხები მოუზიდოთ რაც შეიძლება ახლოს, ხელების დასრულებასთან ერთად, ანუ ხთითების დასრულებასთან ერთად რომ იდოს ფეხები, ტერფები ოდნავ აწიეთ და დავიწყოთ. გავაკეთოთ 15-15 მოძრაობა თითოეული ვარჯიში.
არ დაგავიწყდეთ სუნთქვა და ჟანგბადის მიწოდება სწორად ჩვენ სისხლძარღვებში. გავაკეთეთ 15 და გადავიდეთ შემდეგ მოძრაობაზე. რაც შეიძლება კარგად წამოვიღოთ იდაყვი და შევაერთოთ ფეხთან. ჩვენი სხეულის ცენტრში, ანუ მუცელთან. ახლა ფეხები დავტოვოთ ჰაერში. და იგივე მოძრაობა გავაკეთეთ. ჩემი პრესი უკვე ძალიან მაგრად იწვის, იმედია თქვენს გაქვთ ეს შეგრძნება და მოუყვათ ის ცხიმი, რომელიც მუცლის არეში ასე მარტივად გროვდება, არასწორი კვებისგან, ბევრი კეიფისგან და არასწორი რეჟიმისგან ზოგადად. გადავიდეთ ახლა პლანკზე, ანუ დავჭიმოთ მთლიანი სხეული, რამდენიმე წამი, გაასწორეთ კორპუსი. გადავხაროთ ცეძოები. ჯერ მარჯვნივ, შემდეგ მარცხნივ. ფეხები ოდნავ განზეგაციეთ. ესეც გავაკეთოთ 15-15, დაბრუნდეთ საწყის პოზიციაზე. ფეხები ბოლომდე გავჭიმოთ. ტეფებიც დავჭიმოთ და მივახლოდეთ თითებით. კარგად დაჭიმეთ მუხლებში ფეხები. და მიწვდით თქვენს ტერფებს, ფეხის თითებს, თასმებს. და ასე შემდეგ. მოუდუნდეთ, დავისვენოთ და რამდენიმე წუთში ისევ შემოგიერთდებით, რომ კვლავ სხვა ზონები დავტვირთოთ, ასე რომ არ გამოტოვოთ მესამე ჩართვა და მაქსიმალურად ამყევით. ბაკურიანი, შენ გძნობ, ცხები ამჩნევი. დილაფშვიდობისა კიდევ ერთხელ მე შემოგიერთდით ამჯერად მზესთან ერთად, ესე იგი ჩემ მესამე ჩართვაზე ყოველთვის მზემესწრება ხოლმე და ძალიან მიხარია. დღესაც კარგი ამინდი გვაქვს, როგორც გვაცნობა მაკო. და ესე იგი ვიწყებ მესამე ზონის დამუშავებას. ეს არის მკლავები და ხელები, ისინი უნდა გავხადოთ უფრო სექსუალური, მოქნილი და ლამაზები. ამისათვის დაგჭირდება განტელები. როგორც ისეთ პირველ ორ ჩართვაში ჩვენ გავაკეთეთ ფეხების, საჯდომის და წელის ვარჯიშები და ნელ-ნელა ზემოთ მივიწევთ. იმედია პროგრესი გვექნება სხეულის აბსოლუტურად ყველა ნაწილში. წლის განმავლობაში უნდა ვავარჯიშოთ ყველაფერი და სხვადასხვა პროგრამის მეშვეობით უნდა გავლამაზდეთ ძალიან. ასე რომ ვიწყებ ბიცეპსის დამუშავებით. ხელები კარგად მიიკარით ტანზე და დავწიოთ ქვემოთ. ამოვიტანოთ რაც შეიძლება ახლოს მხრებამდე და გავაკეთეთ 15 გამეორება. როგორც ერთ ზოლზე, ისე ამოიტანეთ თანაბრად და პარალელურად კლავები. გავაკეთეთ 15 და გადავიდეთ შემდეგ მოძრაობაზე. დავტოვოთ ხელები ქვემოთ, ამოვატრიალოთ ჩვენი მაჯები და ამოვიდეთ მხრებამდე. როგორც კი ჩავალთ ქვემოთ, ისევ ამოვატრიალოთ მაჯები. მოვიყვანოთ ტონუსში კლავები, ბიცეპსი და ტრიცეპსი, მხრის სამთავა და ორთავა კუნთები და მოვიშოროთ ზედმეტი ცხიმი
რომელიც ასე გვაკომპლექსებს ასაკთან ერთად, რაც უფრო მეტი ცხიმი გვაქვს მკლავებზე, უფრო რთულია და ძალიან ბევრისგან გამიგია, რომ არ უყვართ მოკლე მკლავიანი მაისურების ჩაცმა ზაფხულშიც კი, რადგან ამდილად ვეთახები მე ამაში მათ. ასე რომ ძალიან მარტივია რამდენიმე ვარჯიშის მეშვეობით ჩვენ უფრო მოხდენილი გავხადოთ ჩვენი მკლავები, დავასრულე ეს მოძრაობა და გადავიდეთ შემდეგზე. გავშალოთ, დავტოვოთ ხელები ასე და ტვისტი, ანუ ამოტრიალება. ერთი ხელი ამოტრიალოთ და ჩავანაცვლოთ მეორეთი. მუშაობს ყველა კუნთი მკლავებში. გავაკეთეთ 15-15 და გადავიდეთ შემდეგზე. ვავარჯიშოთ ტრიცეპსი. დაგჭირდება ერთი ცალი ჰანტელი ამისთვის, შეგიძლიათ წონა უფრო გაზარდოთ. თავი მივიტანოთ, თავთან მივიტანოთ იდაყვები და ფაქტიურად უნდა ჩამოვკიდოთ ჩვენი ჰანტელი ხელებს შორის, აი ასე. და დავიწყოთ მოძრაობა. ავიტანოთ ზემოთ თავის პარალელურად და ჩამოვწიოთ უკან ჩვენი ტრიცეპსის კუნთის მეშვეობით. ეს ერთ-ერთი საყვარელი ვარჯიშია ქალებისთვის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სწორედ ის ზონა იტვირთება და ის ადგილი, რომელიც პრობლემურია. და რო არ გქონდეს ჩამოკიდებული ფრთებივით, ეგრეთ წოდებული, აუცილებლად დაგჭირდება ეს ვარჯიშები. პრინციპში გააკეთეთ დღის განმავლობაში რამდენი შეგიძლიათ, არ აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ რამდენსაც თქვენი ორგანიზმი მოგცემ საშუალებას, მკლავები, ძალა, ხელები, დაიწყეთ 12 მისვლით, შემდეგ გაზარდეთ 20-მდე, 30-მდე და ასე შემდეგ. გავაკეთეთ ტრიცეპსი და კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ბიცეპსის ვარჯიშებს და ამით დავასრულოთ დღევანდელი მესამე და საბოლოო ჩართვა. საკმაოდ შეხურებულია უკვე ჩვენი ბიცეპსი. მოდით ახლა განზე გავიტანოთ, რომ სხვა კუნთებიც ჩავთოთ. კიდევ ერთი ტვისტიც და დღეს მე ამით დავასრულებ თქვენთვის. არ დაზოგოთ ძალები, არ დაზოგოთ დრო, არც თანხები, მაქსიმალურად გამონახეთ ყველაფერი იმისათვის, რომ შეიძინოთ ან აქსესუარები, ან იაროთ სპორტდარბაზში, ან ნებისმიერი სასარგებლო რამ გააკეთოთ საკუთარი სხეულისთვის, საკუთარი თავისთვის, რადგან ჩვენ ჩვენს სხეულში ვცხოვრობთ და ყველაზე დიდი ინვესტიცია ჩემი აზრით ჩვენ სხეულში უნდა გავაკეთოთ. ასე რომ ყოველ დღე უყურეთ ალექსანდრას ფიტნეს კლასებს და არ გამოტოვოთ არც ერთი კლასი, რადგან არაჩვეულებრივ ძალიან მაგარ რჩევებს მოგცემთ მე, პროფესიონალი ფიტნეს ინსტრუქტორები და ასე შემდეგ. ასე რომ იყავით ჩემთან ერთად დროებით. Акуриана, ченгрцна, цхобиамчнали.